ახალგაზრდები ორმაგად კომპრომისტები არიან. ასე არის დასათაურებული პიერ პაოლო პაზოლინის წიგნში ლუთერანული წერილები, ერთ-ერთი ესეი, რომელიც იტალიური საზოგადოებისთვის ერთგვარი გამომაფხიზლებელი მანიფესტი იყო. Სწორედ ეს ფრაზა გასდევს ლაიტმოტივად მარგო კორაბლევას პერფორმანსის თეატრის ახალწარმოდგენას აფროდიტეს ჩუმითქმა. Gonyaro, ხელოვნებას ჯერ კიდევ აქვს ის ძალა, რომ აი ეს გამომაფხიზლებელი როლი და დამაფიქრებელი როლი შეასრულოს. Ამ რაღაც კონსუმერისტულ საზოგადოებაში, რომელშიც გვიწევს დღეს თანაარსებობა, კიდევ აქტუალურია იგივე პაზოლინი, ისევ ის ტექსტი, რომელიც მე-20 საუკუნეში დაიწერა და ჩვენი საზოგადოებისთვის კიდევ არის მნიშვნელოვანი, იგივე ახალგაზრდა თაობისთვის და ჩემთვისაც პირადად და ჩემი თანატოლებისთვის, რომ ვიფიქროთ, რას ნიშნავს გავიაროთ იმ სხვარზე, რაც გულისხმობს აი ამ რაღაცნაირ კონფორმისტულ მართლაც და რეალობას, რომელიც თითქოს გულისხმობს შვიდ თანაცხოვრებას იმ გარშემო კრიზისთან, რაც შიც გვიწევს ყოფნა. კრიზისებთან შვიდი თანაცხოვრება ახალგაზრდებისთვის შესაძლოა სულაც არ არის არჩევანი. როგორც თეატრის ერთ-ერთი მსახიობი და პერფორმანსის მონაწილე, ლაკო მაჭავარიანი ამბობს, მისი თაობა უბრალოდ საკუთარ დროს ელოდება. თქვი რა, ეს თაობა მეტად კომპრომისტები ვართ, რადგან ალბათ ხედავთ ჩვენი წინა თაობის მინუსებს, ახარბეზებს და ჯერ კიდევ ხედავთ, რომ ისინი არიან ჩვენი ზემდგომები. Параллелურად ვიცნობ, რომ ამ ყველაფერთან ერთად მეტად მებრძოლები ვართ. ანუ ესე ვერ ვიტყვი, რომ ხელს მალე იქნებენ. დროებითად გადადებული საქმეები აქვთ, რატომღაც ესე ხედავ. აფროდიტეს ჩუმითქმა ფიზიკური, ფსიქიკური და ემოციური მდგომარეობის კვლევის შედეგია. მართალია, პერფორმანსის მთელი დინამიკა აგებული იყო მონაწილეთა ფიზიკურ მოძრაობებსა და ჩუმ დიალოგებზე, თუმცა საგალერიო სივრცეში დეკორირებული სიტყვა ობიექტები და ინსტალაციები წარმოდგენის გააზრებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობდა. Aktualური იყო ამ ნამუშევარში ტექსტების ნაწილი, სადაც 4 ავტორი ფიგურირებს, მათ შორის არის თვითონ დავითის ტექსტებიდანაც აღებული გარკვეული ციტატები ჩვენი სამხატვრო ხელმძღვანელის, ასევე არის ისეთი კლასიკოსებად ძალიან ცნობილი მწერლები, როგორიც არის მაგალითად პაზოლინი, მარგარეთ იურასი, კორტასარი და რა თქმა უნდა, ამას არ ქონდა ჩანაფიქრი, რომ გარკვეულად სიუჟეტურად დაგველაგებინა რაიმე. პირიქით, ანუ ის განწყობები, რაც შეიძლება ტექსტიდან ტექსტში მოგზაურობისას თანაშეხვდეს ადამიანს, რომელიც მკითხველია, ან რომელიც ესწრება წარმოდგენას და ის ამ ყველაფერს ერთიანი დინამიკა შეექმნა, ერთიანი სააზროვნოველი შეექმნა. Margo Korableva's performances teatri David Chikhladze 1994 წელს დაარსა და სწორედ ამ თეატრს უკავშირდება ქართული პერფორმანსის ისტორია, რომელიც 90-იანი წლებიდან მოყოლებული მკვეთრად გამოხატული სოციალურ-პოლიტიკური მანიფესტებით დაამახსოვრდა საზოგადოებას. ამ წლების განმავლობაში თეატრში არტისტების რამდენიმე ჯგუფი შეიცვალა, თუმცა სათქმელი უცვლელია. ეს მუდმივად არის ინტეგრირება ცხოვრების ხელოვნებასთან. თვითონ ყველაფერი აბსოლუტურად ჩვენს გარშემო რაც ხდება, რაშიც ცხოვრობთ, რაშიც მონაწილეობთ, არა მარტო დღევანდელი სიტუაცია კონკრეტულ ამ ქვეყანაში, ამ დღევანდელი ისტორიულ მონაკვეთში, საერთოდ ზოგადად არსებობა ნიშნავს წინააღმდეგობას და ბრძოლას. უბრალოდ ამ ჩვენს კონფორმისტულ დროში კონფორმისტული ფორმით არის წარმოდგენილი წყნარად გალერეაში, ვიდეოზე. Performance-ის შემდეგ უკვე 25 იანვარს თბილისის ისტორიის მუზეუმი მარგო კორაბლევას თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელთან დავით ჩიხლაძესთან შეხვედრას უმასპინძლებს, რომლის ფარგლებშიც დაინტერესებული აუდიტორია პერფორმანსის თეატრის სამუშაო სტრუქტურას გაეცნობა და გამართება ინტერაქციული ვორკშოპი თემაზე: ფიზიკური თეატრი, მედიტაცია და პერფორმანსი.